გამარჯობა. მე ვარ დოლიძე ოთო და დღეს გაჩვენებთ როგორ ვატარებ კარანტინში ერთ დღეს. დილა, რა თქმა უნდა, იწება ვარჯიშით. Ეს ვირუსი ჩემთვისაც ძალიან დიდი გამოწვევა იყო. Რადგან ვარ სტუდენტი, სწავლობ ესეუში, ფიზიკის ფაკულტეტზე. Და ჩემი სწავლების უმეტესი ნაწილი ლაბორატორიული სამუშაოებია. Ძალიან რთული იყო ჩემთვის ასე მოუწყვეტოდი ლაბორატორიას. Ამიტომ გადავწყვიტე, რომ ეს დრო გამომეყენებინა მთლიანად თეორიული ნაწილისთვის ფიზიკის და ვცდილობ რაც შეიძლება მეტი ვისწავლო, ანუ ახალი საკითხები მოუძებნო. Da, ყველანაირად გავამყარო ჩემი თეორიული ცოდნა და შემდგომ როცა დავბრუნდები ჩემს ლაბორატორიაში განაგრძობ პრაქტიკულ სამუშაოებსაც. ჩემი აზრით კარგი იქნება თუ თვით იზოლაციაში ადამიანები დაკავდებიან ისეთ ინტელექტუალური თამაშით როგორიც არის ჭადრაკი. განსაკუთრებით კი პატარა ბავშვები, რადგან ეს მათ გონებრივ შესაძლებლობებს უფრო აძლიერებს. გონებრივ სისხარტის მატებს და ასევე მეხსიერებას. ჩემი ოჯახი უკვე დიდი ხანია ამითაა დაკავებული, მეც თავად მწვრთნელი გახლავართ. Da, თვით იზოლაციაშიც ძალიან ადვილია ჭადრაკის შესწავლა, რადგან არის ბევრი ონლაინ კურსები და შეუძლიათ ბავშვებს უფასოდ შეისწავლონ ჭადრაკი. Რადგან სახლში კომპიუტერთან ძალიან დიდ დროს ვატარებით, გადავწყვიტეთ, რომ რაიმე გასართობი მოგვეფიქრებინა. Და ბოლოს შევდებით ორი მაგიდა შევაერთეთ და აი ასე თამაშობთ ხოლმე სალამური ტენის. მართალია, მაგიდა პატარა, მაგრამ ვახუშოთ. Ce izolație am avut la studia, să amintim o cuție sau și ca voi câte vine pe data studia. COVID-19-მა შეცვალა ჩვენთვის ნაცნობი მსოფლიო და ის ისეთი აღარაზროს იქნება. მაგრამ ჩვენ ნებისმიერ სიტუაციაში შეგვიძლია გამოსავალი მოვნახოთ და თვითიზოლაცია გავხადოთ პოზიტიური. ვიკითხოთ ბევრი წიგნი, ნახოთ ბევრი ფილმი, ასევე ვივარჯიშოთ, ვისწავლოთ ინტელექტუალური თამაშები, ვივარჯიშოთ სიმღერაში და რაც აქამდე არ აღმოგვიჩენია ჩვენ თავში, ისინი აღმოვაჩინოთ.